მეც თოვდა აბგას მქონდა ერთი მუჩა ხორბალი. ქარი ქროდა, ქარი ქროდა, ტრიალებდა ბორბალი. აღარც ფაცხა, აღარც ქისა, აღარც ჩინი თვალისა. კაცი საცხა 100 წლისა იხსენებდა თავისას. გოგო იყო იმის კალთა, სალუპლები ავსებდნენ. მე კი ცხრა იაბო მხავდა, ცხრა ულაღი ასევე. ადრე ხორბლისფერი გოგო არ მღოლია ნანახი. ხარნი ჩემს გულს ხრნავდნენ როგორც მიტოვებულ სანახებს. მე რომ გული ავუჩუღე, პეპლის ნახელავია. კინძის თავიც არ მაჩუქათ, დედის ნახსოვარია. თვარესავით მიდიოდა და თმით ნისლებს მასმევდა. სოფელ შერჩა შვიდიოდე გომლი მისი წასვლიდან. კაცი საცხა 100 წლისა იხსენებდა თავისას. აღარც ფაცხა, აღარც ქისა, აღარც ჩინი თვალისა. გარე თოვდა აბგას მქონდა ერთი მუჩა ხორბალი. ქარი ქროდა, ქარი ქროდა, ტრიალებდა ბორბალი..